მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გაბრიელი და დღეს ჩვენ მივდივართ ტობა ვარჩხილზე. გამარჯობა. გაგიმარჯობთ. გამარჯობა. დილის 5 საათია და ჩვენ გავედით. რომელი? 5. საბარგულში ჩამდენის. არა, მე კარგად. მეგობრებს შევეცოდე და გადმომიყვანეს. ხუთი წუთი, მერე ისევ უკვე. მე დავაბრუნებ. თუ ჭკვიანად იქნება დავიტოვებ. მეგობრებო, ყველა წუთში წვიმს იქით ჩვენთან კაი ამინდია. მადლობა გაბო რომ გადამეფარე. დავიძარით მეგობრებო. ჩვენ ახლა მივდივართ ტყეში უნდა შევიდეთ და გადავალთ ალპურ ზონაზე. მაგაჯია. ხო. კვარიცხელს უწყობ. ახლა ვისვენეთ მეგობრებო. წყლებს ავავსეთ და გავალთ. რა მინდოდა აქ მეორეჯერ ეს მოვჭრათ, ეს აღარ გვინდა. მოვგრიალებთ გლებივით. რა ფერ ხართ აბა? ლომივით. შენ? აა ნიჩო, წავა რა. ცუდი ამინდი უნდა ყოფილიყო. არა, ახლა გაჩერდით. უნდა დაქცეულიყო ქვეყანა, მაგრამ ღვთისმსწავლობით ყველაფერი კარგადაა. გადმოვედით მეგობრებო ალპურ ზონაში. ნახეთ ლალამადია, ძალიან ლამაზია. სიფხახვე. სიფხახვე. და აწი ასე პაპანაქებას ციხეში გვიწევს კაი ბრომა სიარული. მაგრამ იქით რაღაცა წვიმა აპირებს და წვიმა მხოლოდ მოგონებებს ასველებს. წვიმა მოგონებებს ასველებს. ჩვენ განვისვენეთ მეგობრებო, გამოვიარეთ 2 კილომეტრი და ნახევარი. ჯერ ეგეთი სამი დამიწერა ჩემმა საათმა. ჯერ მინმა სამი დაწერა. ჩემმა ტვინმა ორ ნახევარი. ჯერ მინმა. ჩემი ტვინი ორი წუთი ბატონმა გერმანემ დაწერა. გერმან. ჩვენ მოვდივართ 34 წუთია. გერმანე გვაჩუქეთ. გერმანე გვაჩუქეთ. სამი კილომეტრი. 34 წუთია Yes, my მოდივართ brother. საიდან? აგერ ნისლი ამოდის და კარგად დაფხეული გვაქვს. იმიდან. ფოტო გადავიღებთ და დავიძარეთ. აკო გერმანე რომ მეგობრებო, წვიმას იწყებს და გვაქვს დარხეული, მაგრამ ჩვენ გვიყვარხართ. კვაზიმოდოები მეგობრებო. აი ხო ისი 300 მარტელში რო ისპიძე. ვიწრო. უძიროა. კვაზიმოდო. მაშინ მაგარი ნისლია ძმებო. დებო. ცოტა აგვერია გზა, მაგრამ არა უშავს. მთავარია ამინდი ამოვიდეს. წვიმს, წვიმს, წვიმს. ჯერჯერ არ გადაუღია. იგი თხები არიან, არ ვიცი ჩანს თუ არა. ნახე რა ლამაზია. ეს რა წყლის ხმა არის? ოპა, ცუდია. კარგად ვიარეთ. დაგვრჩა ბოლო აღმართი. ბოლო ჩვენი დღისთვის. და ჯერ ხა ჭამთ, არ ვიცი რა, მივირთვეთ. დაგვასპონსორეთ. აა, მოდი, მე უეჭველი. ატმარტინა, ზესუმზირები მაინც გამომში. კროკობეთი. ნისლი ვერ მოვიშორეთ თავიდან. ძალიან ცივა. სველები ვართ, ოქრიანები ვართ. გაგვრჩა დაახლოებით კილომეტრი ნახევარი, ორი კილომეტრი რა. კუნთაზი. მოუდი გავშავდი. აი იქ მივიდეთ. ეგ ცოტას და ჩავალთ მერე. ცუდადაა ჩემი საქმე. წვიმის საკაიფოდ. იქ ჩავალთ და Let's go. დაგვერხ. ტბაც გამოჩნდა. ბევრჯერ ავსრიალდით, წავიქეცით, ავილებდით. ამხელა თოვლი ჯერ მე აქ არ მახსოვს. ესეც ასე მეგობრებო ჩამოვედით. ძალიან მალე ტბას განახებთ. ან ნარეკლი კარგად არ ჩანს. ჩვენ იმას განახებთ ეხლა სად წავიდეთ. იქ უნდა წავიდეთ პირდაპირ. აი, ისე წასვლა აღარ მინდა. აი მეგობრებო, გავშალეთ ჩვენი აპარტამენტი, ვისაც გინდათ მობრძანდით, ერთი დღე 120 ლარი განთავსება. საოჯახო. საოჯახო სასტუმრო. მოდი რომ ტური გავაკეთოთ. აქ ეხა ჩვენ გვაკლია რაღაცა ინვენტარები, აქით არის სპალნა, აქით იქნება, აქ შეივსება ეს და ყველაფერს განახებთ. ეხა ჩვენ უნდა ავადუღოთ წყალი, რომ გშია და აბა რა, აი. აი, ყავა, კოფე. ვოდკა? არაყი. არაყი და პეჩენია, შეყვარებულს გვირჩევნია. იასნია. სად არის თუ არაყი? ბიჭო, ნახე, დავითი დგას ჩვეულებრივად იმეა. რა მხელა? აი შუაში ვარ. კაია ძმა. კაი. თან ბიჭო თან ჯრივია. რა რა. მეგობრებო, ჩვენ ვიმზადებთ კოფეს. გამოიწერეთ ჩვენი არხი. მეგობრებო, გამვრავლდით, დაგვემატა კიდე კარვები. რამდენია? რამდენი ვართ? მოდი ყველამ გავშალოთ მატრასები. და გავწვეთ. და გავწვეთ. აქეთ ეს ეული ადამიანი. კარავი. არ წასული. ეს არის ჩვენი გოტელი. ყველა თავისთვის მაგარია. მეგობრებო, მოვლაგდით, დავლაგდით. ჩემი მეგობარი გიორგი, მოვილოგინეთ. არაფერი დაქავთ, ეს არა. მეგობრებო, დავლაგდით. აი, გავშალეთ სამი კაცი დავწვევით ერთად. თბილად ჩავეხუტებით ერთმანეთს. მეგობრულად. ვაიმე, აქეთ რა ლამაზია. ნახეთ მეგობრებო. რა ლამაზია. აუ. აგერ მეგობრებო, ჩვენ ტურზე უკვე დავბანაკდით და შეგიძლიათ ასეთი ხედებით დატკბეთ. წერებისგან დამცავი საშუალება. ტემუდან გამოვწერე ლარად და ძალიან კარგია. მეგობრებო, ისევ წვიმამ დაიწყო და ჩვენთან წყალი ჩამოდის. კაპ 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 კაპ, აქედანაც ჩამოდის ხოლმე. არა, არა უშავს. ჩვენ გვაქვს გამოქვაბული და ძალიან თუ დასწყო, მანდ შევალთ. მელე დაიც. ამა, ის რა ქვია, ტბა ხო ნახე? ე. აბა წავედი. რამდენ ხანში ჩავალ? აქედან 4 საათი მინდა. რაც. ე. ნო, ნო. მეგობრებო, მივირთით ჩვენ ეხა საჭმელი. წვიმს, ქარია, წყალი ჩამოგდის, ეხა ის ჯებირებივით გავაკეთეთ და არ ვიცი ჩვენთან ჩანს თუ არა, მაგრამ ღვთის წყაროვით ჯერ არ წვიმს და თუ იწვიმებს, ღმერთმა დაგვიფაროს და ასე რა. მილოცეთ ჩვენთვის. დაგვიკომენტარეთ ვინ ყოფილა სალაშქრო და ვისთან უწვიმია და შემოსულა კარავში წვიმა. დაგვიკომენტარეთ. წვიმიანი დღის მერე გამოიდარა. კი ხედავთ როგორი ამინდიც არის. გვინდა იქით მთებზე გადასვლა, მაგრამ არ ვიცი როგორ მოვახერხებთ. ამინდის პროგნოზში წვიმა ეწერა და ნახოთ. თან ჩემი ფეხის მდგომარეობა ცოტა ცუდად არის, იმიტომ რომ 3 დღის წინ გადამიბრუნდა ფეხი და მაქვს საშინლად დასიებული. და ტკივილები მაწუხებს ძალიან და ვფიქრობ, რომ მე არ გადავალ, ესენი გადავლენ და მე დავრჩები და ვიმკურნალებ რამენაირად. აბა წავედით. მოდი ამ ტიქით. ყველას ტობო ვარჩხილს გაუმარჯოს. მე გამიმარჯვეს. ამასაც. ამასაც. საქართველოს გაუმარჯოს. კენ არის მაგარი კადრი მინდა. დავითი შესროლეთ. უ მაგარია. იქცები. იგივე? ლუკას? ისევ ლუკას. დავითს. უშვა სტრატოსფეროში რა. მოკლედ მეგობრებო, არის ასე სიტუაცია. სამწუხაროდ ძალიან დამისივდა და დამტკივდა ფეხი. ოხ, ჩემი კაი. კიდე გადამიბრუნდა. აა. კიდე ერთხელ გადავიბრუნე ფეხი. მე ვერ წავედი ჩემ მეგობრებთან ერთად გავუშვი მარტო. და თუ თქვენ გინდათ სხვა ტბების ნახვა, შეგიძლიათ ჩემ შარშანელ ტბო ვარჩხილის ვიდეოში იხილოთ ეს ტბები. კარგად იყავით. აი მეგობრებო, ტობო ვარჩხილზე რომ მოხვალთ, შეგიძლიათ ამ ხედით დადგმეთ. თუ არა მოხვალთ, იქნებით სახლში კედლების ფონზე. აა! ვაიმე. ო მაგათ. ეს რა ავიძე ვარ ჩემი. ოპა. ნახეთ. ბიჭები თეთრებში. წავედით გამოქვაბულში. ეს არის ჩვენი ბულბული, შაშვი მგალობელი. შენ რომელი ხარ, ბულბული თუ შაშვი მგალობელი? მე ყორანი. შენ ყორანი მგალობელი არ ვიცი მე. თეთრი მორდო მობეხე. აა ებიას ყაში ქართული. კარგი წესი. ვალია ებიას უყაშნეს გამო. არა, ვაფშე არ ტუნს. არა, არა. არა გია, არა. აუ, ჩემი რა საშინელი. გუშინ გადავჭით, მაგრამ დღეს გავცურავ. აუ, არ მინდა ეს რა. გამის დედა. აი, აა წავიდეთ მე და შენ. მე მეგონი. აუ, თავი! ნახეთ მეგობრებო, შეტყვა! მოდი ბიჭო! ძალიან ცუდ დღეში ვარ. მთლიანად სველი ვარ, გაყინული წყალით შემოვიდა შიგნით. კარგი წყალია. ჩვენი მეგობრების ნაწილი სხვა ტბებზე იყო გადასული. არ ვიცი, კავშირზე არ გამოდიან არაფერ. აუ, არ ვიცი რა. მიდი მესროლე. ტყვენ, ეი შორს ნუ ისვრი. აუ, როგორ ელეგანტურად წეხვა გიორგი. კალათზე. კალათზე, კახი! შენაც რა! ეხა ვიღაცა რომ მეტყვის, რატო არ წამიყვანეო ტობაზე? გინდოდა წამოსვლა. კიდე კაი არ წამოხვედი. სპორტულ მოუდზე გადაიყვანე, სპორტულ მოუდზე. ჩაუდე რა დაშა. სპორტული მოუდი. ისევ წვიმა დაიწყო. ჩვენ კი აქ გამოფაბოში არაფერი არ შეგვაწუხებს წერების გარდა. მეგობრებო, ჩვენ ვაკეთებთ კოღოების მწერების ბულიონს. გიორგი დააგემოვნებს პირველი. და შენ არ დოშირაკი არის თუ რა? ყავას ავლებს რაღაცში. შე, ტან, შო. ცოტა უნდა სამი წვეთი გიგო. 1 2 3. აი. აი ეს არის და ოპა. ვაუ! მე ყველაზე მეტად მიყვარს შოკოლადი და განსაკუთრებით Kinder Surprise! რამდენჯერ ვჭამო? სამჯერ. კვირაში სამჯერ. კვირაში სამჯერ. სამეზობლოს შევიკრიბეთ. შუქი არა გვაქვს და ასე გავახლოვდით. გაგვაქვს დრო. აბა. აი ესეთია გაჭირვება, შევარდნაძე. რამდენობა იქნება? ეს ვისი? ეს ამისია. ხო ეს არის ბანძობა რაღაც. ფუ ფუ. და მაინც გაქვს. ჩამოდის კაცო? მაჩუნდი გოგო. არ ჩამოდის, ძირში ვარ, ხო? დავიდგავ ესეთ ორ თვალს. აი მე მგონია რომ დღეს ვერ დავიძინებ დღის უფროსი. აი მეგობრებო, ეხა ისევ ამინდი გამოვიდა. რა სიტყვი გიორგი? Like. Like, share, comment. Comment. გენავე ლაშა, გენავე. ეს იყო სეივი. აიღო რა. პირდაპირ და მარჯვნივ. პირდაპირ 10 მეტრია ზუსტამდე. თოვლის იქით ისვრა. არა, შანსი არა. აუ! ჯოდია რა. ეგერ დავარდა. თოვლია ზუსტად. შევარდა. მიმდინარეობს მაჭამა დიდა შესარგი. სად წავიდა მე? შიდმა წაიგო? გაგიმარჯვებთ. გაგიმარჯვებთ. გამიმარჯვებთ. არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ჰქვია. სანდრო, აშოშელა დაიწყე და პირველს მე გაკეთებ. გაჯუნდი ბიჭო. ის მომენტი ტონი და ისა რა ქვია, დაწყება ორი წამი. აი. აშოჩე იო, მეორეს ვერ ვაკეთებ. ბიჭო, რაც იცი ის დავკარგე. კაი რა, სიმღერა იცი მეორე. ეს პირველი და ბანი დაიკავეთ თუ რა ბანდია? ბიჭო, გიორგი აკეთებს პირველს და მე ბანს. ფუ, ხო, ვაჭი. დედო! დედო. შე შენ გამომბანა შუაში გადავეყაროთ. დიდ გამოდი შენ. მომეცი მაიყვანე. არ ვიცი ეს მეორე ხო არ მიმღერი არასდროს. კაი რა სიმღერა იცი აი მეორე. არ გინდა, მე ვიხუმრე. დადო, იყოს დედას წყალი დალიე ხმალი არ მომცა. აუ, არ რა მოიცა? დაიცა. ზოგან ირმები დაიწყე მაშინ. ზოგან ირმები ჯოგია, ზოგან არწივნი ქრიან. არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ჰქვია. ერი გულადი პურადი, სტუმარ ღვთის თვლიან. არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ჰქვია. მეორე კუპლეტი მე არ ვიცი. გიორგიმ დაიწყოს. არავის რო ყავს. იმასაც მოვლედულია, ვინც მცვარე ღონა იარა. ჟანგი შეჯამ ჟანგს მინდა, კაცის გულს ბედიარა. აი ეს სასწავლელი არის. სიკვდილი უჩინო, ერთ წამში აღვლისი არა. ჩვენ რას ავიღებთ იმ ქვეყნად, სხვას არა წაუღიარა. აქ ფეხზე წამოგიტნენ. ახლა მინდა ბატონი გაბრიელი დავლოცო ჩვენი თავშეყრის პირველი ის არ მიზეზია ამ კაცმა მოიწადინა და მოგვიხმო აქ და დავლოცავ. ბედნიერი. ჩანხარ, ჩანხარ. უკმაყოფილო ყოფილიყოს თავის ხო შენ გაგიმარჯვებს მე და შენაირ ადამიანებს ყველას. გაიხარე. შემდეგი. წყევმა მერე დაგლოცავ. რა იყო? მე ვიხდი უკვე. აი, მთავარია გაგიმარჯვოს გითხრას ვინმე უნდა ეგ. დაგლოცავ, დაგლოცავ. გაგიმარჯოს გაბრიელ. გაგიხარე. ჩვენ პირველ გაცნობის დღეს გაუმარჯოს. გაიხარე. მე-18 კურსს. მე-18 კურსს გაიხარე. ანუ გაუმარჯოს გაბრიელს. გლოცავ. მიდი. აჰა, ეგრე გამო, მარი. კახური სადღეზე ხარ ეხლა. აბა, კახელო, გოუშ. გაგიმარჯოს შენს ოჯახთან და ესეთ კარგ მშობლებთან ერთად, რომლებმაც ესეთ კარგ ადამიანად გაქციეს. ჩემი კარგობა არ გეიშვა. და გაუმარჯოს ხო ჩვენს გაცნობას და ობავარცხოს და ჯერ შენ და მერე ყველაფერი. გაიხარე, გაიხარე. მოგევლებო. მომიწევ. დალოცე. გაუმარჯოს. თავი, მოდი. მე გაუმარჯოს. სულ მოусმინე. პირველ რიგში მიგახვა მაგ ხაჭანას. აუ ეს როგორც ყოველთვის. როგორ? რა ყუამა? ახალ წელს მოგილოცავთ. ახალ წელს გილოცავ დაბადების დღეს. მიმღეროთ მერე. კრიალეს. სულ მოусმინოთ, მოусმინოთ ამას, კი არა მოადგილეს თუ გინდა აი. მადლობა გაბრიელ ჩვენი აქ შეკრებისთვის. მადლობა ყველაფრისთვის და წარმატება, ბედნიერება, ყველაფერი კარგი იქნება. დიახ, იარე ჩვენ ტურებზე. კარგი ახლა იარეთ გაბოსტონე. შესაძლოა ახალ წელს ჩემი გაიხარე, გაიხარე, ჩემი გაბრიკის დალოცვისთვის გაბო, გაგიმარჯოს, ჩემო ძმაო, დაგლოცავ და რა ვიცი, უფლის წყალობა არ მოკლებოდეს. ყოველთვის ისე ყოფილიყო შენი ცხოვრება, როგორც შენს გულს გაუხარდება. ჩვენ ზუსტად 6 წლის წინ ვიყავით აქ პირველად. მანამდე ძმაკაცობა გვქონდა, მაგრამ სულ უფრო და უფრო ჩვენ უმტკიცებთ ერთმანეთს, რომ კაი ძმაკაცები ვართ, კაი მეგობრები ვართ, ძმაო. ერთ-ერთი ოჯახის წევრი ხარ ჩემი, მე ბევრი ძმაკაცი არ მყავს, მაგრამ ერთ-ერთი შენა ხარ, იცი ძმაო და ეს ტკბილი ურთიერთობა სამუდამოდ გაგვეგრძელებინოს, გაბრიელ. გაიხარე. მადლობას მოგახსენეთ, მე სამადლობელსაც ვამბობ ამავდროულად გაბრიელის დალოცვისთვის და ამავდროულად შენი თავადობის სიცოცხლის გაგრძელებას აუ! გენავე რა. გამარჯოს. იხარე და მალე. ბევრი შენაირი, ბევრი. თოს მომიყვანე რა ის ეს უნდა მიხედო. აი, აქვე მოვიყვანე ცოტა. აბაულა აბაულა ორირა ორერა ორირა აბაულა ძიმარები აბაულა გაიღვიძე ცხოვრება მინდის. ვერავინ გიპოვის, რას ქვია ვერავინ ვერ აი ქვია რა. რა ლაპარაკია? მაგარი. ცუდად ვარ. ტკივა ყველაფერი. თქვენ თუ გტკივათ? აა ქუთუთური. შენა? ეს არის ლუკა, ეული. სულ გადარეული. ლადა, ლადა, ლადა. три ლады там. три ლადა. ამას აწერ? მას არ წერ ძმა. აი. გიო ვერ აწერ. გიო ვერ აწერ. Я встречу. აი ტიკტოკს უყურებს კოტო ვარჩქენზე. ეს კობღაც უყურებს. Спасибо. აი შემდეგი. მეცნიერი რო იცდება იმ ტერიტორიაზე მივედი და მაგითო ვარ დარწმუნებული იმაში, რასაც ვამბობ, რომ აა გაჭედა. მე მომასმენია ეს. მეცნიერი რო იცდება იმ ტერიტორიაზე. მეგობრებო, ჩვენ დევეშვით ღრუბლებს შევხედეთ და მივხვდით, რომ. წვიმას დეიწყებდა. წვიმა უფრო ექსტრემალურია. აუცილებლად. ეგრევე ავაწყვეტ სიმონ კარვები და წემევედით. დავაი გნა. ადე ჩავალთ ეხა? ეხა ჩავალ ნახევარ საათში. ნახევარ საათში? არა კაცო. არა. აზი გვინდა 2 საათ ნახევარი. კარემდე? მე დამიშვი და საათში ჩავალ. რა კარემდე კაცო? რა ბიჭები სიმონ, რა ხეზზე. ხა ნახე მეგობრებო როგორ დავიქცე. აი ფოჩოლები. ჰოტელები და სოყელები. შესვენებას ვაწარმოებთ ბიჭები. ველოდებით გოგოებს. გოგოები მოვლენ ერთ საათში. კარგად დავისვენე. კარგად დავისვენე. აი ნისლიც ამოდის. ნისლს კი რა მოყვება? წვიმა. შეკვეთა. აა შეკვეთა მუსიკის? ჩემი ცოლის დაქალები. მე და ჩემ. ოპა. დუ-დუ-დუმ. მაშინ წვიმ, გვია ხან. და ჩვენ მოვედით მეგობრებო. აგე ეხა. მოვედ მე ვიცვამ გაბიო. აა მიდიხარ? კაი წადი. მოკლეზე. მე არ გამომაჯინებ რომ. ჩაგბიჯე კარგად. ეგ კარგია. კარგია. მადლობა შეფ. აი დავამთავრეთ დღეს ჩვენი მოგზაურობა. მივდივართ სახლში. მე საჩხერეში მივდივარ, ესენი არ ვაიმე. ჩვენ ბურთის ბურთი ამან შეტანილი საბურავში. სკრივი, გამარჯობა მეგობრებო. უმარჯობა. კარგად იყავით. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი. YouTube-ი. თითები გამოაჩინე. ნუ იცი რა 369. ფოტბოი ართ. ვოუ, ოთხი გაზაღები. Most loneliest day of my life.